საგრებულო სამართლიო გადაწყვეტილებას, როდესაც ამბობს და როცა მოვითხოვეთ, ოქ მიმართ არ ხონდათ ეს ოქმის მიხედვით საგრებულო ხდება ესე, როცა აყენებენ კენია მომხრე, ეს იწერება ოქმში და შემდეგ დგება კენჭის ფრაზა. იქვე ხედავდით ადგილზე და ოქმი გუშინდელ საგრებულოს ხდომაზე არ შედგენილა და გუშ საგრებულომ არ იცის რეალურად ოქმში არ ჩაწერილა, ვინ იყო მომხრე, ვინ იყო მოწინააღმდეგე და ვინ შეიკავა თავი, რაც არის დარღვევა და რაც იძლევა ოქმის გაბატილების საშუალებას. ჩვენ გამოვითხოვეთ ჯერ კიდევ გუშინ საგრებულოსგან ოქმი და ვერ მივიღეთ, რადგან ოქმი შედგენილი არ იყო და შემდეგ დაიწერა კონკრეტულად ერთ ოთახში და შემდეგ რაც საგრებულო გაასაჯაროებს ამბობს სამართლებრივად ნაციონალური მოძრაობა ამბობს გაასაჯირებს და სამართლებრივად იბრძოლებს იმისთვის, რომ ეს ოქმი გაბათილდეს და ეს გადაწყვეტილება საგრებულოს მიერ მიღებული ეს გადაწყვეტილება არ ჩაითვალოს კანონიერად. გუშინ მათ განაჩენი გამოუტანეს საკუთარ ღირსებასაც, საკუთარ პოლიტიკურ კარიერას, საკუთარ პარტიასაც და ამავდროულად ყველაზე დიდი უბედურება რაც არის მათ გარდა იმისა, რომ ქალაქს არჩევს ქალაქის სტატუსი, გამოუტანეს განაჩენი ასობით ადამიანს საჯარო მოხელეს, რომლებიც ასეთივე პოლიტიკური მანიპულაციით 2014 წელს თვითონვე დაასაქმეს, ეხლა კი უკვე აღარ სჭირდებათ, აღარ სჭირდებათ მათი არც ხმები და არც არაფერი, იმიტომ რომ იციან, რომ მილევადი პოლიტიკური პარტიაა და ეს ხალხი უკვე განაჩენს უცხადებს საკუთარ ამომრჩევას, საკუთარ ხალხს, იმ ხალხს, რომლებიც 2014 წელს დაასაქმეს. ყველა ის მოსაზრებები, ის მსვლელობა, რაც სომის დროს ჩატარდა, შესრულდა, ეს აუცილებლად უნდა დაფიქსირდეს სომის ოქმში და ოქმის თაობაზე არის სამდღიანი ვადა, როცა საკრებულოს აპარატი ამზადებს ამ ოქს ჩანაწერების მიხედვით, ამას ანალიზი უნდა, თითოეული გამომშველის მოსაზრება ხდება ეს აუდიო ჩანაწერის მიხედვით, ფიქსირდება ოფიციალურ დოკუმენტებში ჩანაწერების სახით და შემდგომ ამის მეშვეობით საბოლოო სახით იძენს საკრებულოს სომის ოქმი, რომელიც გადაეცემა მხარეებს, ხელი მოეწერება თავმჯდომარის მიერ და ქვეყნდება საჯარო გზით. ასე რომ აი ამ დადგენილ ვადაში აღნიშნული ოქმი გამოქვეყნდება აუცილებლად. არავითარი დარღვევები არ მოხდა, ყველაფერი ჩატარდა წესის მიხედვით, უბრალოდ ჩვენ ვერ გამოვიჩინეთ ის დონე, რაც აუცილებელი იყო მსგავსი შეხვედრების დროს, რომ მოგვესმინა ერთმანეთისთვის, ჩვენი მოსაზრებები გამოგვეხატა და მსგავსად და ამის ნაცვლად ჩვენ ავირჩიეთ ის გზა, რომელიც მიმართული იყო ჩაშლისკენ, ქაოსისკენ, რაც რა თქმა უნდა მიუღებელია, არ შეიძლება ამ ფორმით მუშაობა.